გატაცებული ბიზნესმენის შემდეგ აირზენას თვითმფრინავის მგზავრები სავარაუდოდ ოცნების მთავრობის წევრები არიან. მცირე ზომის ბომბარდირი, რომლითაც გიორგი ბაჩიაშვილის თქმით საზღვარგარეთიდან თბილისში ჩამოიყვანეს, მართლაც არის აირზენას მფლობელობაში. ფორმულამ გადაამოწმა და ეს თვითმფრინავი ახლა ბუდაპეშტში დგას, სადაც ოცნების პრემიერი და მთავრობის წევრები კონსერვატიული პოლიტიკური მოქმედების კონფერენციას ესწრებიან. თუმცა საერთაშორისო ფრენების საჯარო წყაროებში არ იძებნება ინფორმაცია თვითმფრინავის ადგილმდებარეობის შესახებ იმ დღეებში, როცა ის აბუ-დაბიში უნდა ყოფილიყო, საიდანაც გიორგი ბაჩიაშვილი ჩამოიყვანეს. ქეთი ნადიბაიძე მუშაობს თემაზე, ის გვერდება პირდაპირ ეთერში. ქეთი, თუ გაკეთდა რამე განმარტება კომპანია აირზენაში? გვაქვს და გქონდა და გვაქვს მცდელობა ჯორჯიანი აირვეისისგან განცხადების და განმარტების მოსმენის, თუმცა ჯერჯერობით კომპანიის მხრიდან არანაირი განმარტებები არ კეთდება გიორგი ბაჩიაშვილის მონაყოლთან დაკავშირებით, როგორც კომპანიაში განგვიცხადეს, თამაზ გაიაშვილი საქართველოში არ იმყოფება და ჯერჯერობით ვერც საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური გვეუბნება მედიას რაიმე კონკრეტულს. ერთადერთი განგვიმარტავენ იმას, რომ ჯორჯიან აირვეისი სხვადასხვა მოდელის კერძო თვითმფრინავებით, კერძო შეკვეთებით ემსახურება სხვადასხვა მოქალაქეებს, სხვადასხვა მიმართულებით, თუმცა კონკრეტულად გიორგი ბაჩიაშვილის მონაყოლთან დაკავშირებით არაფერს ამბობენ. გადავამოწმეთ ჩვენ ინფორმაცია თვითონ ამ კომპანიის ოფიციალურ ვებგვერდზე, სადაც ბომბარდერ გლობალ 6000 ნამდვილად ფიქსირდება ჯორჯიანი აირვეისის საკუთრებაში. ეს არის მცირე ზომის VIP მოდელის თვითმფრინავი, რომელიც არის 14 ადგილიანი. ამ თვითმფრინავს ხშირად იყენებს ქართული ოცნების ხელისუფლება სხვადასხვა ოფიციალური ვიზიტების დროს და მაგალითად აი ამ კონკრეტულ მომენტშიც ახლა ეს თვითმფრინავი ბომბარდერ გლობალ 6000 დგას ბუდაპეშტის აეროპორტში და დიდი ალბათობით ის ემსახურება ირაკლი კობახიძეს, რომელიც უნგრეთში იმყოფება ოფიციალური ვიზიტით. შეგვიძლია თუ არა თამაზ გაიაშვილთან გასაუბრება? ხომ აქ მუშაობთ აირზენაში? არ არის საქმე, ხო გითხარ და როგორ შეძლებთ გასაუბრება? არ არის უკაც რა? თბილისში არ იმყოფება. საქართველოში არ არის? და განცხადების გავრცელებას ხომ არ აპირებთ? რესამსახურს დაურეკეთ. ყოველდღიურად ხდება ჩვენ კომპანიაში კერძო პირების მიერ შეკვეთა რეისების და სრულდება ეს რეისები და პერსონალურ ინფორმაციას ვერ გავცემთ. ეს არის პასუხი ამ თემაზე. ბომბარდირ გლობალ 6000 თქვენს მფლობელობაშია? თქვენი კომპანია ფლობს? ჩვენი კომპანიის ავიაპარკი ხელმისაწვდომია ჩვენს საიტზე, შეგიძლიათ ნახოთ. ჯორჯიანი აირვეისის მისამართით გიორგი ბაჩიაშვილის დღევანდელი მონაყოლის შემდეგ ცხადია ჩნდება არაერთი შეკითხვა, რა საერთო და კავშირი შეიძლება ჰქონდეს ამ სქემასთან, იმ გატაცებასთან, რომლის შესახებაც მსჯავრდებულმა დღეს სასამართლოს ხდომათა დარბაზში ილაპარაკა, თუმცა ჯერჯერობით როგორც ჩანს ეს ავიაკომპანია ამჯობინებს დუმილს და არანაირი განცხადება ჩვენი არაერთი მცდელობის მიუხედავად ჯორჯიანი აირვეისისგან არ მოგვისმენია, რაც შეეხება გიორგი ბაჩიაშვილის განცხადებას, რომელმაც ისწაუბრა დღეს მის გატაცებაზე შემკვეთად დაასახელა ოლიგარქი ივანიშვილი, უშუალოდ შემსრულებლებთან დაკავშირებით კი გარკვეულ დეტალებს ჯერჯერობით ის არასაჯაროვებს. ხდომის დასრულების შემდეგ ჩვენ გქონდა იმის მცდელობა, რომ ადვოკატებთან გაგვერკვია გარკვეული დეტალები მისი მონაყოლის, თუმცა სანამ მას გამოძიება არ გამოკითხავს მის გატაცებასთან დაკავშირებით ჯერჯერობით გარკვეული დეტალები რჩება უცნობი, მაგალითად იმის შესახებ ბორტზე ვისთან ერთად იმყოფებოდა გიორგი ბაჩიაშვილი, ვინ ახლდა თან, ეს პროცესი მისი საქართველოში ჩამოყვანის მოხდა მაგალითად პასპორტით თუ პასპორტის გარეშე და ასე შემდეგ. არაერთი შეკითხვა ჩნდება, რაც შეეხება გამოძიებას. გიორგი ბაჩიაშვილის საქმის პროკურორი, რომელიც დღეს სასამართლოში იმყოფებოდა, აი ამ სკანდალური განცხადებიდან დაახლოებით 10 წუთში ის უკვე ირწმუნებოდა, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამოძიება დაწყებულია. განცხადება, რომელიც იქნა გავრცელებული მისი ვითომ და მწვანე ზოლში არსებობის შესახებ, ეს არის მტკნარი სიცრუე, არ შეესაბამება სინამდვილეს, ის არ იმყოფებოდა კავკასიის ტერიტორიაზე, არავითარი სამართლებრივი პროცედურა, ექსტრადიცია, ასე შემდეგ არ განხორციელებულა მის გადაცემასთან დაკავშირებით. საუბარი არის ადამიანთა ჯგუფზე, რომელსაც შეუძლია რომ აირზენას თვითმფრინავი გადააფრინოს ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში, რომელთაც შეუძლიათ რომ აი ამ ფორმით მიიღონ ადამიანი საკუთარ ბორტზე
და შემდგომ შეუძლიათ ის რომ გაავრცელონ ის ინფორმაცია, რომელიც არასწორი ინფორმაცია, რომელიც გაავრცელდა მედიის მეშვეობით და განცხადება და რომელთაც შეუძლიათ რომ ამყოფონ გიორგი ბაჩიაშვილი უკანონო პატიმრობაში. პასპორტით მოხდა ეს ყველაფერი თუ პასპორტის გარეშე? ეს არის გარკვეული ტიპის დეტალები, რომელზეც ჩვენ ამ დღეებში უფრო მეტად ვიქნებით თავისუფალი რომ გიპასუხოთ. ბაჩიაშვილი აცხადებს, რომ მას აღნიშნულ ტერიტორიაზე არაფერი ესაქმებოდა და არც ყოფილა. განაცხადა დღეს მკაფიოდ, რომ ის გადმოაფრინეს თვითმფრინავის მეშვეობით თბილისში და დაასახელა თვითმფრინავის მოდელიც. არ დააკონკრეტა ქვეყანა, შესაბამისად ჩემი პოზიციების დაფიქსირების დროს მე შემოვიფარგლები მისი პოზიციით და დღეს ამ ინტერვიუს დროს ამ ქვეყანას არ დავაკონკრეტებ. თუმცა მანვე აღნიშნა, რომ გამოძიების დაწყების შემთხვევაში მიაწვდის გამოძიებას დეტალურ ინფორმაციას. რაზეც ბრალდებულმა გააკეთა აქცენტი, ამასთან დაკავშირებით გამოძიება მათ შორის მიმდინარეობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. ამ ორგანომ გააკეთა შესაბამისი განმარტება საზოგადოების წინაშე შესაბამისად მიმდინარეობს გამოძიება და ეს ორგანო ეს უწყება გააკეთებს კომენტარს და მე ბუნებრივია დეტალურ კომენტარს ვერ კვალიფიკაცია აქვს ამ გამოგახსენებ, იმიტომ რომ მე არ ვახორციელებ საპროცესო საკითხები, რაზეც იყო საუბარი. რა საკითხებია? გადმოსვეთეთ, ხო შეიძლება? ხო, უსმენდით. გატაცების საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება სულში. რაზე ისაუბრა ბრალდებულმა ბატონო მიხეილ? თავიდან ძალიან მარტივად გეტყვი. ძალიან მარტივად გაგწევთ. სამართლებრივად გეუბნებით, რომ მიმდინარეობს გამოძიება. რა გამოძიება? რა შეეხება? რაც შეეხება შენ დეტალურ კომენტარს ვერ გავაკეთებ იმ მარტივ მიზეზიდან გამომდინარე, რომ ის სხვა უწყებაა და ამ უწყებაზე გიორგი ბაჩიაშვილის საქმის პროკურორმა როგორც მოისმინეთ თქვა, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამოძიება მიმდინარეობს, თუმცა არათუ დეტალებზე ისურვა საუბარი, მუხლიც კი არ გაგვემხილა, რა მუხლით მიმდინარეობს გამოძიება და რა კვალიფიკაციის და შინაარსის არის ეს გამოძიება და ეს განცხადება პროკურორმა გააკეთა ბაჩიაშვილის მიერ სხდომათა დარბაზში გაკეთებული სკანდალური განცხადებიდან დაახლოებით 10 წუთში. ამიტომ არ ვიცით ჯერჯერობით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან რა სახის გამოძიებაზე არის საუბარი. ვერსიები კი გიორგი ბაჩიაშვილი საქართველოში ჩამოყვანასთან დაკავშირებით არის ასეთი, ერთი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებული, რომელიც ირწმუნება, რომ ეგრეთ წოდებულ ბუფერულ ზონაში, ეგრეთ წოდებულ მწვანე ზონაში უпростоრად ანონიმური ზარის საფუძველზე მოხდა მისი დაპატიმრება და საქართველოს ტერიტორიაზე შემოყვანა. გიორგი ბაჩიაშვილი კი დღეს საუბრობს გატაცების ვერსიაზე, რომ ის იძულებით გაიტაცეს, ჩამოიყვანეს საქართველოში და რომ მთელი ეს პროცესი იყო არაფორმალური და დანაშაულებრივი, ის ამ დანაშაულის დამკვეთად ასახელებს ბიძინა ივანიშვილს.